აფხაზეთში საომარი მოქმედებების დაწყებიდან 20 წელი შესრულდა თბილისში გმირთა მოედანზე საქართველოს ერთიანობისთვის ბრძოლაში დაღუპულ გმირთა მემორიალთან მთელი დღის განმავლობაში იკრიბებოდნენ საზოგადოების წარმომადგენლები და დაღუპულთა ოჯახის წევრები. სამხედრო დაპირისპირება აფხაზეთში 1892 წლის 14 აგვისტოს დაიწყო. დაპირისპირება 13 თვე და 13 დღე გაგრძელდა და 1893 წლის 27 სექტემბერს სოხუმის დაცემით დასრულდა. ქართული მხარის ჯერაც დაუზუსტებელი მონაცემებით აფხაზეთში 92-93 წლებში მიმდინარე სამხედრო დაპირისპირებისას ქართული მხრიდან 10000-ზე მეტი ჯარისკაცი და მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. აფხაზეთიდან დევნილი 300000 ქართველი კი უსახლკაროდ დარჩა. მე გუშინდელ დღესავით მახსოვს 20 წლის წინანდელი ეს პერიოდი, თუმცა ნამდვილად ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი, უბრალოდ იმ წუთებში და იმ პერიოდში ვერ წარმოვიდგენდი, რომ 20 წლის შემდეგ ჩვენ ისე ცალ-ცალკე ვიქნებოდით. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ მიუხედავად იმ უზარმაზარი ტკივილისა, რომელიც ჩვენმა ხალხებმა განიცადეს, ჩვენ შევძლებთ მივუტევოთ ერთმანეთს, ჩვენ შევძლებთ აღვადგინოთ ჩამწრეული ხიდები და ჩვენ შევძლებთ ერთიან დემოკრატიულ და ღირსეულ საქართველოში თანაცხოვრებას. ჩვენ გვიხდებოდა ბრძოლა შეუპოვარი წინააღმდეგობის გაწევა რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ. საფრთხეს ჩვენ დავმარცხდით, მაგრამ აი ამ ადამიანებმა, ამ ჩვენმა ბიჭებმა იქ აჩვენეს საოცარი გმირობის მაგალითი. ასობით ათასი ადამიანი ქართლის წყალზე დევნილად იქცა. დღევანდელი დღე ჩვენთვის ხსოვნის დღე არის. მარადიული ხსოვნის დღე. საქართველოს მთავრობა პატივს მიაგებს ამ ადამიანების ხსოვნას, პატივს მიაგებს და ქეცი ხრის იმ ამ უშვილების წინაშე, რომელიც საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის ბრძოლაში გაიყარა.